ოუ, წვრილი აქ აქ არის. მოკლედ მეგობრებო, მოგესალმებით სულ ყველას. მე ვარ რაზორებელი, ხოლო დღეს ჩვენ ამ ვიდეოში ვითამაშებთ მოდებიან სტილზე Brainrots, სადაც მაქვს სავსე ბაზა Secret Lucky ბლოქებით, რაც კი იმას ნიშნავს, რომ დღეს ჩვენ გვექნება Lucky ბლოქების unboxing-ი. ისე რა დრო მოვიდა, ჰა? ადრე Brawl Stars-ის box opening-ებს ვაკეთებდით. მეც მქონდა დადებული ჩვენ ძველ არხზე. დავუხდი! ხალხო! Brawl Box-იდან დავუხდი პირველივეზე გრომი! მაგრამ მეგობრებო, სანამ ვიდეო დაიწყება, ჩემი დიდი თხოვნა იქნება, რომ დაალაიქოთ, გამოიწვევოთ ჩემი არხი და რაც ყველაზე მთავარი, გააქტიუროთ ზარის ღილაკი, რომ აღარ გამოგრჩეთ ჩემი ვიდეოები. ასევე თხოვნა არის, რომ დაჯოინდეთ ჩემ Discord სერვერზე, რომლის ლინკიც იქნება აღწერაში. ყველანი ძალიან მაგრად დამეხმარებით ვის გადახვალთ და მადლობა წინასწარ. ასევე დღევანდელი ჩვენი სპონსორი არის კლიკმასტერები. თხოვნა იქნება, რომ გადახვიდეთ კლიკმასტერებში, რომლის ლინკსაც დავტოვებ აღწერაში. მართლა მეგობრებო, თუ გატყუებდეთ, მართლა საინტერესო თამაში არის და ჩემი აზრით პოტენციალიც აქვს. ასევე, ვისაც დასპონსორება მოუნდება, შეგიძლიათ კომენტარებში დამიწეროთ და ჩვენ მოვილაპარაკებთ. ასევე მეგობრებო, ჩვენთან ერთად ვიდეოში დღეს იქნება ნიკმაქსი. მასაც შემსავით სავსე აქვს ლაქი ბლოქებით თავისი ბაზა, რაც კი იმას ნიშნავს, რომ ერთმანეთს ვეჯიბრებით ლაქი ბლოქებით. თხოვნა იქნება, რომ ნიკმაქსის არხი გამოიწეროთ, იქნება მისი არხის ლინკი აღწერაში. აიყვანეთ ბარემ 5000 გამომწერზე. ასევე მეგობრებო, თვითონაც დადებს ვიდეოს და აუცილებლად დაალაიქეთ, თხოვნა იქნება, როცა დადებს. და მოდი დავიწყოთ ჩემი ბაზიდან. მოკლედ, მესამე სართულზე ავალთ და მესამე სართულიდან გახსნას, როდესაც დავასრულებთ, ავდივართ მის სართულზე, ნიკმაქსის სართულზე. მოდი დავიწყოთ აი ამის გახსნით და იმედია ის როკს დავაგდებ. ძალიან მინდა რომ დავაგდო. ის როკი იმიტომ რომ ყველაზე საუკეთესო რაღაც არის დაგდებაც შეიძლება და ის როკი! ოპა! ოპა, ის როკი დავაგდე, შეხედეთ ხალხო. პირველივეზე. ასევე პოთოსპოტი არის ისე რა ბრეინროტი რომ დავაგდოთ და ყველაზე ცუდი არის ტორტინი. მიდი რა გთხოვ, ის როკი მეორე. აუ, ტორტინი დავაგდეთ, არა უშავს, ის როკი დავაგდეთ წეღან. მოდი გავხსნათ ესეც და იმედია აქაც დავაგდებთ ისოკს. თუ ისოკს ვერ დავაგდეთ, პოთოსპოტიც წავა რა. მიდი, მიდი, ისოკი გთხოვ. ბიჭო, მეორე ისოკი დავაგდე, შეხედეთ! სიო მეგობრებო, ნიკ მაქს ჩემთან შანსი არ აქვს ნახე რა იღბალი მაქვს. გავხსნათ მოდი ესეც და ვნახოთ თუ რას დავაგდებთ. ისოკი, ისოკი. კაი, წავა ესეც. მოდი ეხლა გავხსნათ ბოლო ლაქი ბლოქი ნუ ამ სართულზე და ვნახოთ რას დააგდებს აი ეს, იქამდე სანამ ნიკ მაქსის სართულზე გადავალთ. ვაუ, მეგობრებო, პოთოსპოტი დავაგდეთ. ნუ არც ცუდი არის, არც კარგი არ არის, მაგრამ ადრე თუ გვიან დავაგდებდით მაგას. და მოდი ეხლა გადავიდეთ ნიკ მაქსის ბაზაში. არა, სხვის ბაზაში ვარ, დაიცა. და ვნახოთ თუ თვითონ რას დააგდებს. იმედია ისოკებს არ დააგდებს. არ ვუსურვებ მაგას. და ერთი ცალი აკლია, დაიცა იყიდოს. ეხლა ყველაზე მეტად არ მინდა რომ აქ დააგდოს ერთი ისოკი მაინც. მანამდე მეგობრებო დაწერეთ კომენტარებში თუ ვინ გონია გაიმარჯვებს, მე თუ ნიკ მაქსი. კარგით მეგობრებო, ვიწყებთ უკვე გახსნას, იმედია ისოკს არ დააგდებს. ყველაზე მეტად არ მინდა რომ მან დააგდოს ეხლა ისოკი. ოპა, ოპა, აი ეგრე ტორტინი დააგდო. უკვე მეგობრებო მშვენიერად იწყება. აბა გააგრძელე ასე გახსნა და მაგების დაგდება. მიდი, მიდი, მიდი. ლოლ, ტიპო მეორე ტორტინი დააგდო. გამრაძა და მე მიტყავს, რა ჩემი ბრალია, შენ თუ რაღაც ტორტინებს აგდებ. მიდი რა, ეგრე გააგრძელე. ტორტინი ისევ. ტორტინი და მაგრა გაასწორებს. ვა, პოთოსპოტი დააგდო. ცუდია, მაგრამ კიდევ კაი ისოკი არ დააგდო. მიდი, აბა ესეც გახსენი. მიდი ტორტინი დააგდე რა, მიდი ტორტინი, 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 ტორტინი. არა, ნახე რა დააგდო. მაგრამ როგორც წეღან ვთქვი, ისოკი რომ არ დააგდო, მაინც კარგია. მიდი კიდევ გახსენი და გვინდა ეხლა ტორტინი ისევ. ტორტინი, ტორტინი. ისოკი დააგდო, ნახეთ. ვიცოდი რომ ადრე თუ გვიან მაგას დააგდებდა, მაგრამ ეხლა მოვიდა დრო რომ ჩემი ბაზის მეორე სართულზე გადავიდეთ და მანდ გავხსნათ ლაქი ბლოქები და ეს პარავს, ე? კარგით მეგობრებო, მოდი გავხსნათ ეხლა. და ეხლა ჩვენ გვინდა კიდევ ერთი ისოკი და რატო არ ხსნის? დაიცა, დავაჭირო. თქვენ კი თუ გინდათ რომ გავაგრძელო ვიდეოები ნიკ მაქსთან ერთად, აუცილებლად დამანახეთ ლაიქები. და აუ რა დროს ჩაითო ეხლა ეწევენ? ეხლა რაც დავაგდე ვაფშე აღარაფერი აღარ ჩანს, მაგრამ წესით მალე გაქრება ეს ეფექტი და ვნახოთ. ვა, პოთოსპოთი დავაგდეთ. როგორც თავიდან ვთქვი, არც ცუდი, არც კარგი. მოდი ეხლა ეს გავხსნათ და ისო კი გვინდა. ისო კი, ისო კი, თურმე გვეწევა ის და ისო კი! იეს, სამი ცალი დავაგდე. კარგი, კარგად მივდივართ ძალიან. აბა ეხლა ეს. მიდი აქ თხოვ, ისო კი, ისო კი, ისო კი, მანამდე ლაიქი არ დაგავიწყდეთ და ოუ. კარგით, ტორტინი დავაგდეთ. კარგით, დავაიგნოროთ და მოდი ეს გავხსნათ. მიდი რა, აი აქ მაინც ისო კი გვინდა გიჟივით ეხლა. ისოკზე მეტი აღარაფერი აღარ გვინდა. მიდით ხალხო თქვით, ისო კი, ისო კი, კაი ეს არაფერი, დიდი არაფერი, მაგრამ მაინც წავა. უკვე თუ შეამჩნიეთ, ყველაფერი სამი გვაქვს დაგდებული და მაინტერესებს მეოთხე რომელი გახდება. ეხლა არ გადამრიო. ისო კი გახდა მეოთხე, საღოლ! აი ძალიან კარგად მივდივართ ჩვენ და ჯერჯერობით ნიკ მაქსი ვერ გვასწრებს და ეს გავხსნათ, აბა ისო კი! მიდი, მიდი, ისო კი! <gasps> ბიჭო, ისო კი! სია მეგობრებო, ალბათ უკვე იცით თუ ვინ იქნება ამ ვიდეოში გამარჯვებული, აზრი აღარ აქვს მე მგონი ყურებას. მოგებულია რა ჩათვალეთ იმას, ერთი აქვს მე ხუთი. მაგრამ ჯობია გვიან შეფასებას მორჩეთ და აუ ეს მიტყამს არ მასდის. ვიყოთ წყნარად, რადგანაც შეიძლება ამან ჩემზე მეტი დააგდოს. მიდი, ისო კი გვინდა, მეტი რაღა ისო კი გვინდა, ნახე რამდენი მყავს. მაგრამ ჭირდება მაინც, შეიძლება დაგვეწიოს. ოუ, ჰოსპოტ, ჰოსპოტ! დარჩა ბოლო ლაქი ბლოქი და მერე გადავდივართ ნიკ მაქსის ბაზაში და ნახე სად დამაგდო ტიპმა გამახსნევინე. მიდი, ისო კი, ისო კი, ისო კი. აბა ვნახოთ რა დავაგდეთ. ოუ, ჰოსპოტი, კაი, არა უშავს. მოდი ახლა გადავიდეთ ნიკ მაქსის ბაზაში. სიო მეგობრებო, დაგიბრუნდით. დაიწყო უკვე გახსნა და იმედია ტორტინს დააგდებს. მიდი დააგდე. აი ეგრე ნახე ტორტინი დააგდო. ხედავთ მეგობრებო ამ ვიდეოში დღეს იღბალი ვის მხარეს არის. ჰე ეხა მეორე გახსენი, მიდი მიდი. თქვენ კი კიდევ ერთხელ გეუბნებით გამოწერა და ლაიქი არ დაიშუროთ, თხოვნა არის უდიდესი, რადგანაც ძალიან ბევრს სწავლობთ ამ ვიდეოებისთვის და ტორტინი, ტორტინი, აუ ისო კი დააგდო ტიპმა შეხედე. სამაგიეროდ ეხლა დააგდო ტორტინი. ოპა მეგობრებო, ნიკ მაქსი უკვე აღარ ხუმრობს, დაუარა უკვე ყველა ლაქი ბლოკს, არც ელოდება რა დავარდება. ჯერჯერობით უპირატესობა ჩვენ გვაქვს, რადგანაც ორი ცალი ისო კი აქვს მარტო და ჩვენ ხუთი ცალი გვაქვს. მიდი, მიდი ტორტინი. ოპა მეგობრებო, მეექვსე ტორტინი დააგდო, ჩემთან მაგას შანსი არ აქვს. საღოლ ისო კი დააგდო, მაგრამ მე მაინც ვერ დამეწევა. დადგა მეგობრებო დრო რომ გავხსნათ პირველი სართულის ლაქი ბლოქები, სადაც ძალიან ბევრი ლაქი ბლოქები არის და ეს იქნება გადამწყვეტი რა. ჯერჯერობით ჩვენ ვიგებთ და იმედია ასე გაგრძელდება. შემოვიდეს ნიკ მაქსი თუ შეიძლება გავუღოთ. სია მეგობრებო, შემოვიდა, ჩავკეტოთ ეხლა, რადგანაც ვიღაცეები შემოდიან და გვაწუხებენ და გვპარავენ რაღაცეებს. კარგით მეგობრებო, მოდი დავიწყოთ ეხლა და ნიკ მაქსი არჩევს რომელი გავხსნათ და ესო და მე მომხვდა შემთხვევით. არ არის პრობლემა, მოდი დავიწყოთ აი ამ ლაქი ბლოქით და დავარტყათ უკან. მიდი, ისო კი, ისო კი, ისო კი, მიდი, მიდი, აუ არა! ძალიან ცუდად დაიწყო ეს სართული და უკვე ძალიან მეშინია. იმედია ასე არ გაგრძელდება და ისოკებს დავაგდებთ, ისო კი. მიდი, მიდი, ისო კი. აუ ძმა, ნიკ მაქსი გვთავაზობს უეჭველი ვისი. აღარ გვინდა რა ეს ტორტინი და ისო კი დავაგდოთ და თქვენც თქვით რა მეგობრებო, იქნება დავარდეს. დაალაიქეთ და დავარდება რა მოკლედ, დაალაიქეთ. ე ძმა. ოპა! ნიკ მაქს ვიღაცა ხომ არ აგებსო, ისო კი დავაგდე. აი მეგობრებო, დაალაიქეთო თქვი და ეგრევე დავარდა. მიდი დაალაიქეთ და კიდევ დავარდება, აბა. მიდი, მიდი, ისო კი, ისო კი. აუ, აღარ იმუშავა ლაიქმა სამწუხაროდ. კარგით მეგობრებო, გავხსნათ ეხლა ესეც და ისო კი გვინდა ძალიან. შეიძლება დაგვეწიოს ნიკ მაქსმა. მიდი, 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 მიდი. აუ, კაი რა. კაი რა. პირველ სართულზე რა დამემართა ძმა, სხვა სართულებზე ხო ვაგდებდი ხოლმე ისოკებს. მიდი წავიდა. ისო კი, ისო კი. მიდი, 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 ოპა! ისო კი! აი მეგობრებო, ასე არ ჯობია? მოდი ეხლა ეს გავხსნათ უცებ. დავაი, ერთი ისოკის და ვსიო, მოგებული გვექნება წესით. მიდი, ისო კი, ისო კი და ნიკ მაქს ნუ მიტყამ. აუ. ნუ ტორტინი დავაგდეთ, მაგრამ სამი ცალი ისევ დაგვრჩა და შეიძლება დავაგდოთ ისოკი. მე მჯერა მაგის. მოდი ეხლა გავხსნათ აი ეს ჯერ დავლოცოთ. დავაი დავლოცვები და რაღაცები გავუკეთოთ და გავხსნათ მერე ჩვენი ლაქი ბლოქი და დადგა დრო, ისო კი, ისო კი. ამდენ ყვირილში უკვე ეცდოდინება ამ ლაქი ბლოქს თუ რა უნდა და მიდი დააგდე იცი და იცის ბიჭო! ნახეთ, მერვე ისო კი. ეგრე რა ძმაო, ეხლა ორი ცალი დაგვრჩა და თუ კიდევ დავაგდეთ ისო კი კარგი იქნება, მაგრამ ისე ძალიან არ მგონია რომ დავაგდო. მაგრამ მეგობრებო, იმედები არ უნდა დავკარგოთ და დავიწყოთ. ისო კი, ისო კი, ისო კი. მიდი, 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 მიდი. აუ. პოთოსფოთი დავაგდეთ, მაგრამ არა უშავს. და ბოლო დაგვრჩა. მიდი რა, გთხოვ, გთხოვ, იმენა მართლა გთხოვ. ისო კი გვინდა გიჟივით. მოდი გავხსნათ და ვნახოთ თუ რას დავაგდებთ. ისო კი, ისო კი, ისო კი. ნუ მთლად ისო კი ვერ დავაგდეთ, მაგრამ ტორტინის ჯობია და ეხლა დადგა დრო რომ ნიკმაქსის ბაზაში წავიდეთ. როგორც ხედავთ, მივედით ჩვენი ნიკმაქსის ბაზაში და ეს გახსნა იქნება გადამწყვეტი თუ ვინ გაიმარჯვებს. მანამდე კი ნიკმაქსის არხის გამოწერა არ დაგავიწყდეთ, აღწერაში იქნება მისი ლინკი. და ის რას აკეთებს ეს? ერთიანად ხსნის შეხედეთ. ანუ არც ელოდება რომ გაიხსნას ეს ერთი ლაქი ბლოქი. მოკლედ დაგიბრუნდით, დავთვალე რეების დააგდო და აუ! ჩვენ შორის მოგებული არის ამ ვიდეოში მე. რადგანაც მე მაქვს 8 ისოკი, ხოლო ნიკმაქს აქვს 6 ისოკი. მაგრამ მეგობრებო გახსოვდეთ რომ წაგება და მოგება არის ძმები. ასევე დღეისათვის სულ ეს იყო გემშვიდობებით მე და ნიკმაქსი. თუ მოგინდებათ რომ კიდევ ერთი ვიდეო გადავიღო ნიკმაქსთან ერთად, აუცილებლად დაალაიქეთ. მაგისტვის. ბა ბაი.